აქენ დარჩენილ წამებშიც მოგვეცა შესაძლებლობა კონტრიერიშის მიქაუტაძე. თავისთვის იზრდებდა აი ამ კი, ვინაიდან შემთხვევაში მხოლოდ ის და ხო, ჩაკვეტაძე თითქოს და- მეტი არავინ და გამომდინარე აქენა. და სრულად პირველი ტაიმი ამასობაში რუმინელმა არბიტრმა უკეთეს მერჩი ნაწილები პირველი ტაიმის შემდეგ 2-0 სომხეთის ნაკრების წინააღმდეგ საქართველოს ნაკრები იგებს და უახლოვდება უნდა დავდო. აი ამ ორრაუნდიანი ორრაუნდიანი გამარჯვებას. გოლების ავტორები ქოჩარაშვილი, მიქაუდაძე 4 წუთის ინტერვალში გაიტანეს მათ გოლი და აი ახლა ცოტა ხანი შევესწროთ და გავაგზავნოთ ჩემი რეპორტაჟი. Нет, нет. И. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია საქართველოს ბანკი. ნახვამდის უკვე შევსვენება.